რას ნიშნავს გონიერი მსახურება? გონიერი მსახურება ქრისტეში ცხოვრება. ძველ ქართულად ქრისტეს მიერი ცხოვრება. ქრისტეში ცხოვრება. რაოდენთა ქრისტეს მიერ ნათელვიღებიეს, ქრისტეს შეგვიმოსიეს. სხვა დროს, როგორიც არ უნდა იყოს ადამიანი, აი სხვა დროს, ღვთის სახურებისას და მღვდელმოქმედებისას კონცენტრირდება და ღრმავდება საკუთარ თავში. მსახურების აქრო მოდის. ხდება კეთილგრძალული, სწორედ ამგვარ ღვთის სახურების და მღვდელმოქმედების მდგომარეობაში უნდა ვიმყოფებოდეთ მთელი ცხოვრება. ხშირად გვითხოვს, გახსოვთ, ჩვენ რაღაც ორ მაგის სტანდარტი გვაქვს. აქ სხვანაირები ვართ და გარეთ სხვანაირები. ფორმაზე არ ვსაუბრობ. გარეთ ახლა ასე ხوარი დგები. შინაგან მდგომარეობაზე ვსაუბრობ. შინაგანაც ჩვენ აქ სხვანაირები ვართ, გარეთ სხვანაირები გვაქვს. ვართ ეს ორ მაგის სტანდარტი ჩვენ უკვე ტანჯავს. ერთგვარ სულიერი შიზოფრენიის მდგომარეობაში გვამყოფებს და ჩვენ ცხოვრებას აკლებს სიხალისეს, ბედნიერების სიხარულის განცდას, იმ სიხარულის განცდას, რომელსაც ქრისტე გვთავაზობს, მაგრამ ჩვენ ამას ვაკლდებით, იმიტომ რომ ეს ორ მაგის სტანდარტით ცხოვრობ. ამას ქვია მზაკრობა, ორგულება, რომელსაც უფალი ხშირად ამხელს, როცა ფარისევლებს ესაუბრებ. ეს არის ფარისევლობა ზუსტად. როცა აქ სხვანაირი ხარ, გარეთ სხვან, ჩვენ ესე ვართ ყველანი, მართლაც აქ სხვანაირები ვართ, გარეთ სხვანაირები, მაგრამ ჩვენ ამას არ უნდა ვეგუებოდეთ. და აი ოქროპირი სწორედ ამას ამბობს, რომ როგორც ღვთისმსახურებისა ადამიანი მღვდელმოქმედებისას კონცენტრირებული, ჩაღმავებული საკუთარ თავში და კეთილგრძალული, ასეთი უნდა იყოს მთელი ცხოვრება. ეს კი მაშინ იქნება ამგვარად, როდესაც ყოველ დღე იმღვდელმოქმედებ საკუთარ სხეულში და სათნოებებს შესწირავ ღმერთს. სწორედ ეს იქნება გონიერი მსახურება. ხო იწვევს ის ასოციაციას, გონიერი ლოცვის ასოციაციას. და რა თქმა უნდა იმას, რომ აქ საუბარი მარტო ღვთლებზე არ არის. იმიტომ რომ წმინდა წერილი გამოკვეთილად გვასწავლის, რომ თითოეული ქრისტიანის სამეფო და სამღვდელო დასია. ეს ნიშნავს იმას, რომ ის როგორც ტაძარში, ჩვენ ტაძარნი ვართ ღვთისა, ტაძარში გულზე როგორც წმინდა ტრაპეზე მღვდელმოქმედებს და იქედან შესწირავს ღმერთს დიდების, ქების, მადლიერების მსხვერპს. ანუ მუდმივი ლიტურგია აღესრულება ადამიანის გულში. ეს არის ქრისტიანის ნორმალური მდგომარეობა, რომლისაკენაც ჩვენ უნდა ვისწრაფოდეთ. იმიტომ რომ ჩვენ რომ გარდავიცვლებით და აუცილებლად მოხდება ეს, ჩვენ რომ გარდავიცვლებით, ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს მარადიული ღვთისმსახურება. მარადიული ღვთისმსახურება, რომელიც იქნება მოუკლებელი, გონება მიუწვდომელი სიხარულის არსებობა ჩვენში. რადგან ღვთის ჩვენდა მიმოწალება უსაზღროა, ამიტომ პავლე მოციქული გლოსავს და გვევედრება, რომ ღმერთს მსხვერპლად საკუთარი თავი უძღუნათ. ამას ამბობს გენადი კონსტანტინოპოლელის პატრიარქი იყო, კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო. ანუ აი ეს მზაობა, რომ ღვთისაგან, რომ ჩვენ ამას ევქარისტიის მსახურებას უწოდებთ, წირვას ევქარისტიული მსახურება ეწოდება, ანუ მადლიერების მსახურება. და ყველაზე მეტად კონცენტრირდება სიტყვაში ეს სიტყვა მადლიერება, როდესაც ღვთელი აღამაღლებს ბარძიმ ფეშხუმს და ამბობს შენი შენთაგან, შენ და შემწირველი ყოველთა და ყოველთათვის და მე ამაზე ადრე გითხარით, როგორ ქონდათ საუბარი იყო და როგორი არასწორი შეხედულება ვრცელდებოდა იმ საუბრის, რომ თითქოს როცა ღვთელი შენი შენთაგან, შენ და შემწირველი მხოლოდ პურსა და ღვინოს წირავს, იმას რომელიც თავადაც არ მოუყვანია და არ უშრომია. და როგორი დაკნინებაა წარმოგიდგენიათ ქრისტიანობისა. პური და ღვინო სიმბოლოა მთელი ჩვენი ცხოვრების, ამქვეყნიური ცხოვრებისა. როგორც ადამიანური ცივილიზაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოხატულება და გამოვლინება, მთელი ჩვენი ცხოვრება, პური და ღვინო, მთელი ჩვენი ცხოვრების სიმბოლოა, რომლის ამაღლებით და ვამბობთ შენი შენთაგან, შენ და შემწირველი, მთელ მზაობას ვაცხადებთ, რომ მთელი ჩვენი ცხოვრება ღმერთს მიუძღვნათ. და უპირველეს ყოვლისა, საკუთარი თავი. საკუთარი თავი, რომლის სიმბოლოს პური და ღვინოა, რომელიც შემდეგ გარდაისახება ხორცსა და სისხლად. ეს არის და აი აქაც სწორედ ამაზე საუბრობს კონსტანტინოპოლის პატრიარქი წმინდა გენადი, რომ საკუთარ თავს უძღვნით და ვწირავთ. პავლე მოციქული არა მხოლოდ კიდევ ერთი წმინდანი, წმინდა ისიდორე პოლუისოტელი ამბობს, რომ წმინდა პავლე მოციქული არა მხოლოდ მღვდლებს, აი რაც წეგან გითხარით, არამედ ყველა ქრისტიანს
მთელ ეკლესიას მიმართავს, ყველას მღვდლობისკენ მოუწოდებს, თითოეულ თქვენგანს. მღვდლადაა დადგენილი ყოველი თავის სხეულში მსახურებისთვის, რისას დაიმორჩილებენ რა ვნებებს, საკუთარ სხეულს წმინდა ტაძრად გადააქცევენ. ხედავთ რა მხელაა პასუხისგებლობა თითოეული ადამიანისა, თითოეული ქრისტიანისა. და როგორი გაუგებარი ხდება წმინდა წერილისა და წმინდა მამების სწავლების ფონზე, როგორი გაუგებარი ხდება აი ეს რაღაცა ლიბერალური უცნაური არაღვაწლის მოსურნე ქრისტიანობა, რომელიც უბრალოდ გაუგებარია.